Ოჰანეთის ისტორიის ამსახველი ჩვენი ვერსიით შექმნილ პირველ სამ ფილმში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ 80.000 წლის განმავლობაში დედამიწაზე განვითარებულ გეოკლიმატურ მოვლენებზე. აღწერეთ დაახლოებით 45.000 წლის წინ თანამედროვე ჰომო საპიენსის გამოჩენის შესაძლო ვერსიები, რა პერიოდსაც საეჭოდ ემთხვევა მანამდე მიმდინარე გამყინვარების კონკრეტული ფაზის დასრულება. გავაკეთეთ დაშვება, რომ ჰომო საპიენსი არის არამიწიერი წარმომავლობის არსება. ასევე განვიხილეთ თანამედროვე ადამიანური რასების გაჩენის ვერსიებიც. თუ არ გინახავთ პირველი სამი ფილმი, აუცილებლად ნახეთ. ბმულები აღწერილობაშია. უნდა აღინიშნოს, რომ ადამიანის გამოჩენის შემდეგ, კვლევების მიხედვით დედამიწაზე 20.000 წლის განმავლობაში შეინიშნება გარკვეული სტაბილურობა კლიმატის განხრით. ამავე პერიოდის განმავლობაში გადაშენდა ნეანდერტალელთა რასა, რომლებიც აშკარად აბორიგენ მოსახლეობას წარმოადგენდნენ. წინა სერიებშიც ვახსენეთ და გავიმეორებთ, რომ ჩვენი მოსაზრებებით ისინი შეეწირნენ ჰომო საპიენსთან უთანასწორო ბრძოლას. თუმცა აღმოჩენილი ფაქტების მიხედვით ისიც დადგენილია, რომ გარკვეული პერიოდი ეს ორი რასა ერთად ცხოვრობდა და ვითარდებოდა. გადაშენების სავარაუდო მიზეზებზე კი მესამე სერიაში ვისაუბრეთ. თუ გავაკეთებ დაშვებას, რომ ადამიანი ამ პლანეტაზე ჩამოსული არსებაა, ელემენტარული ლოგიკიდან გამომდინარე გამოდის, რომ ის იმ პერიოდში იყო კოსმოსური ცივილიზაციის წარმომადგენელი. ასეთი ცივილიზაცია მხოლოდ ერთი პლანეტის ათვისებით არ შემოიფარგლებოდა. სავარაუდოდ აუცილებლად შეიქმნებოდა მულტიპლანეტარული ცივილიზაცია ჩვენი მზის სისტემის ფარგლებში. სულ მცირე სასიცოცხლოს ზოლში არსებულ ყველა პლანეტაზე, რომელშიც მოიაზრება როგორც დედამიწა, ასევე მარსიც და სავარაუდოდ ვენერაც. არის ეჭვები, რომ მარსსა და იუპიტერს შორის არსებულ ასტეროიდულ ზოლში ადრე იყო პლანეტა. ჩვენი ვერსიით იმ პერიოდში ის ჯერ კიდევ არსებობდა, თანაც მიეკუთვნებოდა სასიცოცხლო მწვანე ზონას. ეს ციური სხეული მითოლოგიაში ფაეტონის სახელით არის ცნობილი. არ არის გამორიცხული, რომ მოპოვებითი და კვლევითი სამუშაოების გამო შეიქმნებოდა კოლონიები ჩვენი მზის სისტემის გაზური გიგანტების მთვარეებზეც. ეს ცივილიზაცია არსებობდა დაახლოებით 20.000 წლის განმავლობაში, მეტნაკლებად სტაბილურ გარემოში. გვაქვს მოსაზრება, რომ მათი ცხოვრების წესი შორს არ იქნებოდა თანამედროვე ადამიანის მენტალიტეტისგან, ანუ აუცილებლად იქნებოდა კონფრონტაციები და კონფლიქტები რესურსების გამო. თუმცა ეს კონფლიქტი არ გადაიზრდებოდა ფართომასშტაბიან დაპირისპირებაში, რასაც შესაძლოა ცივილიზაციის დაღუპვა მოჰყოლოდა. მაგრამ ეს სტაბილური ეპოქა დასრულდა დაახლოებით 25.000 წლის წინ, რომლის დროსაც დედამიწაზე მკვეთრად შეიცვალა კლიმატი. გარკვეული დიდი მასშტაბის მოვლენის გამო დაიწყო გამყინვარების ახალი ფაზა. ამავე პერიოდში მოხდა ამ მულტიპლანეტარული ცივილიზაციის სრული გაქრობაც მზის სისტემის მასშტაბით. ცხადია, ეს ორი მოვლენა ერთმეორეს უკავშირდება. თუ კი დედამიწაზე გამყინვარებას გამოიწვევდა რაიმე ბუნებრივი კატასტროფა, როგორიცაა მასშტაბური ვულკანური ამოფრქვევები, რაიმე ციური სხეულის ჩამოვარდნა, ან დედამიწის მახლობლად მასიური კოსმოსური სხეულის გავლა და სხვა, მაშინ მაღალგანვითარებული ადამიანური ცივილიზაცია მოისპობოდა მხოლოდ დედამიწის მასშტაბით. ხოლო სხვა პლანეტებზე თუ მთვარეებზე ისინი განაგზობდნენ ჩვეულ ცხოვრებას. ის ხალხი აუცილებლად დაეხმარებოდა დედამიწის გადარჩენილ მოსახლეობას კატასტროფის შედეგების აღმოფხვრაში. ხოლო თუ დატოვებდნენ მზის სისტემას, მაშინ აქ დღეს ჩვენც არ უნდა ყოფილიყავით. ამ დროს კი გვაქვს ფაქტი, რომელთაც მარსი უსიცოცხლო პლანეტაა. მიუხედავად ბოლო კვლევებით მიღებული შედეგებისა, რომლის მიხედვითაც გარკვეული პერიოდის უკან მარსზე დიდი ოდენობით თხევადი წყლით სავსე წყალსატევები იყო, რას დღევანდელი მარსის კლიმატის გათვალისწინებით შეუძლებელია, ხოლო მისი ზედაპირი ჩვენი მთვარის ანალოგიურად დაცხრილულია კრატერებით. ვენერას, რაც შეეხება, ამ პლანეტაზე დღეს არის საშუალო ტემპერატურა პლუს 400 გრადუსი ცელსიუსით, რაც გამოწვეულია მაღალი წნევის ატმოსფეროში აირების სითბური ეფექტების გამო. ხოლო ატმოსფეროს შემადგენლობა ძირითადად გოგირდის შემცველი ჟანგეული და მისი ნაწარმებია. ასევე აღსანიშნავია, რომ ვენერას საკუთარი ღერძის გარშემო ბრუნვა საკმაოდ შენელებულია. მისი წელიწადი უფრო პატარაა, ვიდრე მისივე დღეღამე. ამავე დროს ყველა სხვა პლანეტიდან განსხვავებით ის ბრუნავს საწინააღმდეგო მხარეს. ხოლო ფაეტონს, რაც შეეხება, ის საერთოდ აღარ არსებობს. მის ადგილზე არის შიდა ასტეროიდული სარტყელი. ფაქტია, რომ ერთი კატასტროფის შედეგია ეს ყველაფერი. თუ დაუშვებთ, რომ ეს ბუნებრივი კატასტროფა იყო, მაშინ ერთადერთი ლოგიკური ვარიანტია: რაღაც მასშტაბური კოსმოსური ობიექტი, რომელიც სავარაუდოდ რამდენიმე ათეული კილომეტრის დიამეტრის იქნებოდა, დაეჯახა პლანეტა ფაეტონს, რასაც მოყვა მისი ნამსხვრევებად დაშლა. ამ პროცესის დროს გამოყოფილი ენერგია იქნებოდა კოლოსალური სიდიდის. გამოტყორცნილი ნამსხვრევები დააზიანებდა მის მახლობლად მყოფ მარსს, ასევე გამოიწვევდა კლიმატურ ცვლილებებს დედამიწაზე. ხოლო ვენერა სავარაუდოდ მოხდა საკმაოდ დიდი ნატეხი, რომელმაც მისი ბრუნვის შეჩერება და ვულკანური აქტივობა გამოიწვია, რაც ხსნის მის ატმოსფეროში გოგირდოვანი აირების არსებობას. ცხადია, რომ ეს დაჯახება აუცილებლად დატოვებდა მასშტაბურ კვალს მის ზედაპირზე.
მაგრამ იმის გამო რომ ვენერას ატმოსფერო გაუმჭვირვალია, ამიტომაც მისი ზედაპირის დანახვა დღეისათვის შეუძლებელია. მაშინ ჩნდება შეკითხვა, რატომ ვერ აირია თავიდან კოსმოსური მასშტაბის ცივილიზაცია მის კატასტროფა? ეს მოხდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ფაეტონზე დაჯახებული ობიექტი იქნებოდა თავად პლანეტის თანაზომიერი, რომელიც რატომღაც მოულოდნელად აღმოჩნდებოდა სახიფათო ზოლში, რის გამოც ნებისმიერი რეაგირება უკვე დაგვიანებული იქნებოდა. იგულისხმება ობიექტის აფეთქება ან ტრაექტორიის შეცვლა. ეს კი ლოგიკიდან ამოვარდნილია, რადგან ასეთი მასშტაბის ობიექტს აუცილებლად ადრევე შეამჩნევდნენ. ცნობისათვის დღეს ჩვენც კი გვაქვს ისეთი შესაძლებლობა, რომ პლანეტა ავაფეთქოთ. ჯერ კიდევ 60-იან წლებში გამოსცადა საბჭოთმა 58 მეგატონის სიმძლავრის წყალბადის ბირთვული იარაღი, რომელსაც ზოგი პლანეტის მკვლელსაც ეძახის. ანუ ჩვენ არაკოსმოსურ ცივილიზაციასაც კი გვაქვს ტექნოლოგია ამისთვის. ხოლო თუ დაჯახებული ობიექტის ზომა იქნებოდა რამდენიმე ათეული კილომეტრის ზომის, რა კლასშიც ჩნდება კომეტები ან მოხეტიალე ასტეროიდები. ამ შემთხვევაში კოსმოსური ცივილიზაციისთვის ასეთი კატასტროფის არიდება პრობლემა არ უნდა ყოფილიყო. თუ კი ბუნებრივი ფაქტორები გამორიცხულია, მაშინ რჩება ხელოვნური. უნებლიეთ გვახსენდება მითი ფაეტონის დაღუპვაზე, ან სხვა მითები, სადაც ღმერთების ზომია აღწერილი. შეკითხვაზე, თუ ვინ შეიძლება ყოფილიყვნენ ეს ღმერთები, საჭიროა გავაანალიზოთ უძველესი მითები. მათი უბრალო გადაკითხვის შემდეგაც გიჩნდება შეგრძნება, რომ საუბარია ტექნოლოგიურად მაღალგანვითარებული ცივილიზაციის წარმომადგენლებზე, რომელთა ქმედებებისა და გმირობების შესახებ ინფორმაციას შემდგომში უკვე პრიმიტიული საზოგადოება ზეპირსიტყვიერად გადასცემდა შთამომავლობას, რაც მოგვიანებით რელიგიური არსითაც შეიმოსა. ანუ საუბარი გვაქვს ერთგვარ კარგო კულტზე, რაზე და ჩვენ მოგვიანებით აუცილებლად გავაკეთებთ ფილმს. დაუბრუნდეთ ღმერთების ომს. ამ ომის წარმოშობის მხოლოდ ორი ვარიანტი არსებობს. პირველი ვარიანტი: ომი მულტიპლანეტარული ცივილიზაციის შიგნით, შიდა კონფლიქტის სახით, თქვათ რესურსების გამო, და მეორე ვარიანტი გარედან მოსული მტრის წინააღმდეგ. პირველ შემთხვევაში ორივე მხარეს იქნებოდა ერთი და იგივე ცივილიზაციის წარმომადგენელი, ამიტომაც საეჭვო რომ მსგავსი მასშტაბის ინგრევის გამომწვევი ომი წარემართათ. მაგალითად, შეგვიძლია წარმოვიდინოთ ამერიკის და საბჭოთის დაპირისპირება ცივი ომის დროს. ჰქონდათ ყველანაირი საშუალება, რომ ბირთვული იარაღის მეშვეობით ერთიმეორე პირწმინდად გაენადგურებინათ, რასაც დედამიწაზე ცივილიზაციის გადაშენება მოჰყვებოდა. მაგრამ ეს არ მოხდა, იმის გამო, რომ გაანალიზების შემდეგ მივიდნენ დასკვნამდე, თუნდაც ბრძოლაში ერთი მხარის გამარჯვების შემთხვევაში დედამიწის ზედაპირზე ცხოვრება შეუძლებელი გახდებოდა ყველასთვის. ანუ ამ ომში გამარჯვებული მხარე არ იქნებოდა. აუცილებლად ანალოგიურად იფიქრიდნენ იმ ძველი ცივილიზაციის წარმომადგენლებიც, რის გამოც არანაირად არ დაუშვებდნენ მსგავს გადაცდომას. თუმცა, როგორც ზოგიერთი მითიდან ვიგებთ, არც შიდა ომების ნაკლებობას განვიცდიდით. მაგალითისთვის შეგვიძლია ავიღოთ ინდური ეპოსები ან ბერძნული მითოლოგია, სადაც ფართოდ არის აღწერილი ომის ღმერთებს შორის. მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით ასტრალური სხეულის მგონი არსებებზე არის საუბარი ამ მითებში, მაინც შეგრძნება რჩება, რომ ჩვეულებრივ ბიოლოგიურ არსებებზე გვიყვებიან, რომლებიც ერთიმეორესთან უბრალო მოკვდავი ადამიანებივით ქიშპობენ და მრავლდებიან კიდეც, როგორც ერთიმეორეში, ასევე ადამიანებთანაც. ის რომ თანამედროვეობამდე მოაღწია ამ გადმოცემებმა, იმის ნიშანი, რომ აღწერილი მოვლენები არც თუ ისე შორეულ წარსულში მოხდა. საუბარია სულ რამდენიმე ათეულ ათას წელიწადზე, ხოლო მოქმედი პირების გაღმერთების ტენდენცია გამოწვეული იქნებოდა იმით, რომ ასეთი ომების შემდგომ დეგრადაცია გავლეს საზოგადოებაში, გადმოცემები უმაღლესი ტექნოლოგიების მფლობელის შესახებ აღიქმებოდა როგორც ზებუნებრივი მოვლენა. შესაბამისად, ესეთი პიროვნებაც აყვანილი იქნებოდა უზენაეს რანგამდე. აუცილებლად აღსანიშნავია, რომ მსგავს მითებში საუბარია მრავალ ღმერთზე და არა კონკრეტულად ერთ, ყოვლის მქმნელ შემოქმედზე. სხვა თემაა, თუ კი მეორე ვარიანტს განვიხილავთ, გარედან მოსულ მტერს, რომელსაც არ ანაღლებდა აქაური ეკოსისტემა. სავარაუდოდ მას სურდა ომის სწრაფად დასრულება სრული გამარჯვებით, ამიტომაც გამოიყენებდა მთელ თავის სამხედრო რესურსს დახვედრილი ცივილიზაციის წინააღმდეგ, რაც გამოიხატა იმ სახით, რომ მათ მწვანე ზოლის პერიფერიაში არსებული პლანეტა ააფეთქეს. არის ორი ვარიანტი: ან ბრძოლის დროს შემთხვევით მოხდა ფაეტონის აფეთქება, ან მიზანმიმართულად ააფეთქეს იმ გათვლით, რომ მისგან წარმოშობილი რამსხვრევები დაზიანებულიყო დანარჩენი მწვანე ზოლის პლანეტები. ეს უკვე აღწერილიც გვაქვს მარსზე და ვენერაზე სრულიად მოისპო სიცოცხლე, ხოლო დედამიწა სავარაუდოდ აფეთქების ეპიცენტრიდან მოშორებით იმყოფებოდა, მაგალითად მზის მიმართ დიამეტრალურად საწინააღმდეგო მხარეს. შესაძლოა ესეც განგებ წინასწარ დაგეგმილი ჰქონდათ, რომ ამ სისტემაში მხოლოდ ერთ პლანეტაზე დაეტოვებინათ სიცოცხლე. ისმება ლოგიკური შეკითხვა: რის გამო შეიძლება გარედან მოსულიყო მტრული ძალა მზის სისტემაში? ერთადერთი ყველაზე მარტივი ახსნა შეიძლება იყოს ისევ და ისევ რესურსების დაუფლების სურვილი. მაგრამ აქვე მეორე ლოგიკური შეკითხვაც ჩნდება:
თუკი წინასწარი სამეცნიერო დაზერვის მონაცემებით. Მეორე დაინტერესებული ცივილიზაცია მიიღებდა მასალებს, რომ ამ ვარსკვლავურ სისტემაში არის რესურსებით მდიდარი პლანეტარული სისტემა, სადაც უკვე არსებობს მაღალ განვითარებული ცივილიზაცია. Ამ რესურსების ხელში ჩასაგდებად ორი ვარიანტი იქნებოდა. ერთის მხრივ ვაჭრობა დახვედრილ ცივილიზაციასთან, მეორე მხრივ დაპყრობითი ომი. Თუკი დაუშვებთ, რომ მათთვის ვაჭრობა მომგებიანი არ იყო, მაშინ რატომ აირჩიეს ომის გზა, როცა შეიძლებოდა ალტერნატიული ვარსკვლავური სისტემის გამოძებნა, რომელიც ჩვენს ირგვლივ მილიარდობით არის, სადაც არანაირი ცივილიზაცია არ იქნებოდა და რესურსებიც ხელუხლებლად დახვდებოდათ, შესაბამისად არც ომი მოუწევდათ. Თუკი ომი ნამდვილად იყო, მაშინ სხვა და უფრო სერიოზული მიზეზი უნდა ჰქონოდა. Ფაქტია, რომ მხოლოდ რესურსების გამო ომს არ დაიწყებდნენ. Ეს დაახლოებით იგივე იქნებოდა მაგისტრალური რკინიგზის ლიანდაგზე მჯდომი ადამიანი რომ გალახო ადგილის არდათმობის გამო. Მაგრამ ბევრი რამე, თუნდაც უძველესი გადმოცემები ან დღესაც ნათლად შესამჩნევი კვალი მიუთითებს, რომ კატასტროფული შედეგების მომტანი დიდი ომი ნამდვილად იყო. Როგორც მოგეხსენებათ, ყველა ქმედებას აქვს თავისი მიზეზი. ომის გამომწვევ ალტერნატიულ მიზეზად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ძველი ქიშპობა მზის სისტემაში პირველ ჩამოსულ ცივილიზაციას და მომხდურ შორის. Ეს მოსაზრება კონკრეტულად ჩვენი კლუბის ფანტაზიის ნაყოფი არ გეკონოთ. Კიდევ ერთხელ გავიხსენოთ დოგონების მითოლოგია, სადაც პირდაპირ არის აღწერილი მათი სირიუსის თანავარსკვლავედიდან დედამიწაზე მიგრაციის მიზეზი. ამ გადმოცემის თანახმად სირიუსზე ცხოვრების პერიოდში ოგო და ნომო იყვნენ დაპირისპირებული ერთიმეორესთან. ნომომ ამ დაპირისპირებას თავისი ხალხი გამოარიდა და დედამიწაზე გადმოხვეწა. ამავე გადმოცემაში არის მოცემული, თუ როგორ ჩამოაკითხა დედამიწას ოგომაც, რასაც დაპირისპირება მოყვა ნომოსთან. ესეც ერთ-ერთი პერიფრაზია ღმერთების ომზე. ამავე დროს აფრიკის კონტინენტიდან კიდევ ერთი მითია გასახსენებელიც, ზულუსების ვორმანი და პანკუ, რომელზეც ჩვენ მოგითხრათ ფილმში მთვარის შესახებ. Თუ არ გინახავთ, აუცილებლად ნახეთ. Ისე კი შეგახსენებთ, რომ ამ მითის მიხედვით ამ ორმა ძმამ დრაკონს მოპარეს კვერცხი, რომელსაც შიგთავსი გამოაცარეს და შემდეგ დედამიწასთან მოაგორეს, რამაც აქ დიდი ნგრევა და კატასტროფები გამოიწვია. ამ მითის მიხედვით სწორედ ამ კვერცხის მეშვეობით დაიმორჩილეს პლანეტის მოსახლეობა. Გვინდა თუ არა ამ კვერცხის როლში დღევანდელობაში გვევლინება მთვარე, რომელიც აშკარად ხელოვნური ობიექტია. მისი უცნაური თვისებები უკვე ნახსენებ მთვარის ფილმების სერიებში გვაქვს აღწერილი. ჩვენი მოსაზრებით მისი გამოჩენის თარიღი 25000 წლის წინანდელ ეპოქას ემთხვევა, როდესაც დედამიწამ შეიცვალა ბრუნვის ღერძის დახრილობას და დაიწყო გამყინვარების ახალი ფაზაც. Თუკი წარმოიდგინეთ მთვარის მსგავსი ობიექტის გამოჩენას ჩვენი პლანეტის მიმდებარედ, მაშინ სწორედ იმ სცენარს მივიღებთ, რაზეც გვაქვს საუბარი. ანუ ამ მოვლენას აუცილებლად მოყვებოდა დედამიწაზე დიდი ვულკანური აქტივობაც, ოკეანების მიქცევ-მოქცევაც, ბრუნვის ღერძის შეცვლაც, რაც აუცილებლად გამოიწვევდა კლიმატის გლობალურ ცვლილებას პლანეტარული მასშტაბით. თუკი აღწერილი მოვლენები დანამდვილებით მოხდა ჩვენს წარსულში, ისმება შეკითხვა, რატომ არ გვახსოვს ეს ყველაფერი? რატომ არ შემორჩა პირდაპირი წყაროები მომხდარი ამბებისა? ფაქტია, რომ ჩვენი მოსაზრებებიც დამყარებულია ერთიმეორესთან დაუკავშირებელი, არასრული ინფორმაციის შემცველ მითოლოგიებზე. რა მოხდა და რატომ გვაქვს მეხსიერების ასეთი ჩავარდნა და რა როლი აქვს ამ ყველაფერში მთვარეს? ამაზე მოგიყვებით შემდეგ სერიაში. დღეისათვის სულ ეს იყო. გმადლობთ, რომ მოგვისმინეთ. Თუ ფილმი მოგეწონათ, მოიწონეთ და გააზიარეთ. Თუ არხი არ გამოგიწერეთ, აუცილებლად გამოიწერეთ. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ სერიამდე.